ფიქრობ ეს სწორი ნათქვამია. არ მგონია ყოველთვის ვიცოდეთ ის, თუ რას ვირჩევთ. თუმცა მგონია, რომ თითოეული ადამიანის ცხოვრებაში უამრავი ისეთი მომენტი ყოფილა, როცა მკაფიოდ გესმით, რომ ესაა სწორი არჩევანი. მაგრამ გული მაინც იქით გიწევთ, რომ აირჩიოთ ის, რაც გსურთ, რასაც საკუთარი სურვილი გიკარნახებთ, რადგან გრძნობთ, რომ ამ არჩევანის შედეგად მოსული ხანმოკლე სარგებელი უფრო მისაღები იქნება თქვენთვის. ხოლო სწორი გზის არჩევის შემთხვევაში მსხვერპლის გაღება მოგიწევთ. ფიქრობ, როდესაც ადამიანები ირჩევენ ამა თუ იმ რაღაცას, ისინი ან ქრისტესა და ზეცისკენ მიემართებიან, ანუ ქრისტეობის, ანუ უღმერთობისა და ჯოჯოხეთისკენ მიმავალ გზას ადგებიან. ფიქრობ, თითქმის იგივე აზრი გამოთქვა კლაივ ლუისმა და მეც დავეთანხმები მას. ასე ჩამოყალიბებული აზრი ზუსტად გადმოსცემს იმ სათქმელს, რომელიც მე ვთქვი ახლა. ყველა ასეთი პატარ-პატარა არასწორი არჩევანი ჯოჯოხეთისკენ მიმავალ გზაზე გადადგმული ნაბიჯია. რასაკვირველია, ნებისმიერ დროს ნებისმიერი ადამიანი შეიძლება პირისპირ ძლიერად ამხილოს ღმერთმა. როგორც ეს პავლე მოციქულის ცხოვრებაში მოხდა, როდესაც დამასკოში მიდიოდა. და ამ დროს შეიძლება ადამიანი მიხვდეს, რომ მისი ცხოვრება ამ წამამდე იყო მანკიერი და უზნეო, რომ ამ წამამდე ჭეშმარიტ ღმერთს ზურგს აქცევდა. შემდეგ ირწმუნებს, მოინანიებს, ხელახლა იშვება და ახალ ცხოვრებას დაიწყებს. პავლეს მსგავსი ადამიანი მთელი სიცოცხლის განმავლობაში ყოველთვის იტყვის: არასწორი მიმართულებით მივდიოდი და უფალმა მიპოვა. მეც სწორედ ამას ვიტყოდი იმის შესახებ, თუ როგორ მოვექეცი ქრისტესკენ. არ შემიძლია იმის თქმა, რომ მე ვიპოვე ქრისტე, მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რაც სწორია, რომ ქრისტემ მიპოვა მე. აი როგორ ვუყურებ ამას. ვფიქრობ, ყველა ადამიანი რაღაც გზას ადგას, ან ზეცისკენ, ან ჯოჯოხეთისკენ მიმავალს. ლუისს კარგად აქვს ეს აზრი ჩამოყალიბებული. ის ამბობდა, რომ არ არსებობენ ჩვეულებრივი ადამიანები. ჩვენ არ გვაქვს ურთიერთობა მოკვდავებთან. ადამიანი მარადიული არსებაა და ჩვენ მარადიულ არსებებთან გვაქვს ყოველდღიური ურთიერთობა. მათგან ზოგი წარმოუდგენელი დიდებით გაბრწყინდება, ხოლო ზოგი წარმოუდგენლად თავზარდამცემი გახდება, როგორიც მხოლოდ კოშმარში გინახავთ ამ დრომდე. ჩვენ არ შეგვიძლია იმის თქმა, რომ ერთ ადგილას ვდგავართ გაუნწევლად. არა, ყველანი სადღაც მივემართებით, ამა თუ იმ მიმართულებით, და სწორედ ეს აზრი მამოძრავებს მე. სახარების მქადაგებელს, რომ ვემუდარო ადამიანებს, მივიდნენ ქრისტესთან და იპოვონ სიცოცხლე.